საერთო გაშლანა შემოგთავაზოთ, შემოკარგებო, ახლა გაშლა იქნება ესეთი. რა უნდა იცოდეთ ახლა, რაც არ იცით. რას მეტყვის მაღალი ძალები და გადმოგცემთ მე თქვენ. იმისთვის რომ გაიგოთ რამდენად თქვენია ეს გაშლა, უყურეთ იდენტიფიკაციას ხოლმე როგორც წესი, თუ თქვენთვის საერთოდ არც ერთი სიტყვა არ ემთხვევა და საერთო გაშლა შეიძლება სრული გაშლა თქვენი იყოს, შეიძლება ნაწილ-ნაწილ ინფორმაცია მიიღოთ, შეიძლება საერთოდ არ ემთხვეოდეს, საერთო გაშლაში უნდა ხვდებოდეთ. პირადი გაშლების პირადში მომწერეთ. რომ გავიგოთ ახლა თქვენია ეს გაშლა. კონკრეტულად თუ აგიარათ, ასე ვთქვათ, გავიგოთ რა ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. რა ხდება? აქედან გამომდინარე, მიხვდებით უკეთესად რამდენად თქვენია ეს გაშლა. რა ხდება ახლა თქვენ ურთიერთობაში და თქვენ ცხოვრებაში? ურთიერთობას თქვი და იმპერატორი ამოდის, მაღალი არკანი, იმპერატორი, მე-20 მაღალი არკანი. სასამართლო, ასე ვთქვათ. და 4 ამბინდა. რაღაცა განახლების პროცესში, არ ვიცი, ან თქვენი ურთიერთობაში გაშლა ორივე სქესისთვის არის. განახლების პროცესს ცდილობს თქვენი იმპერატორი, თქვენი მეუღლე შეიძლება თქვენი ყოფილი მეუღლე, თქვენი პარტნიორი, რომელიც იმპერატორია თქვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებაა და მისი სიტყვა, მისი ქცევა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. მისი ჩადებული ენერგეტიკა ადამიანი შეიძლება წარმოადგენდეს იმპერატორით, როგორც წესი, ვერძის კარტია, ხოლმე იმპერატორი შეიძლება იყოს ვერძის ნიშანი და ჰოროსკოპით, მაგრამ აუცილებელი არ არის საერთო გაშლაში ყველასთვის, ეს არის მენეჯერის, უფროსის, წარმოების ხელმძღვანელის და ასე ვთქვათ, თანამდებობის პირის, მოდი ესე ვთქვათ, კარტი, რომელიც ხელმძღვანელი პიროვნებაა საერთო გაშლაში, რომ მიხვდეთ რამდენად თქვენია ეს გაშლა. ადამიანთან ურთიერთობა შეიძლება შეწყვეტილი იყოს, დასრულებული იყოს, სადაც აღდგენას ცდილობს ეს ადამიანი, ეს არის მე-20 მაღალი არკანი და ცოტა დავფარავ, რომ არ დაგვიბლოკოს ეს გაშლა. მაღალი ძალებისგან არის ეს ურთიერთობა დალოცვილი, ასე ვიტყოდი, შანსი გეძლევათ, საყვირში უკრავს მაღალი ძალები, მოდი ესე ვთქვათ, უკვე ხმით უნდათ მაღალ ძალებს რომ მიგახვედრონ, რომ ეს არის თქვენთვის კარმული, ეს კარტი კარმულია, როგორც წესი, მე კარმა ასე ქვია, საერთოდ მე-20 მაღალ არკანს, კარმული პერიოდია, კარმული ადამიანია თქვენთვის, რაღაცის მასწავლებელია, რაღაცის შემოქმედია თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა დიდი წილი მოდის ამ ადამიანზე, ასე ვთქვათ, დიდი კუში მოდის ამ ადამიანის ქცევაზე თქვენთან მიმართებაში, რა და როგორი ქცევა ყველას საერთო გაშლაში თქვენი გექნებათ, მაგრამ რაღაცის მასწავლებელია. მასწავლებელია იმისი, რომ გული უნდა გაიტეხოთ თუ არ უნდა გაიტეხოთ რაღაც სიტუაციებზე, რომ რამდენად უნდა ჩადოთ თქვენი ენერგეტიკა და რამდენი მიიღოთ, რისი ღირსი ხართ ურთიერთობისგან, შეიძლება ძალიან დაბალი თვით შეფასება გქონდათ რაღაც ნაწილს იქნება მომდის ინფორმაცია და ამასაც გეტყვით, რომ საკუთარ თავს საჭირო სიმაღლეზე, ასე ვთქვათ, ვერ აღიქვავდით თქვენ ენერგეტიკას არ აქცევდით იმდენად დიდ მნიშვნელობას და უფრო მეცდებდით აი ამ ურთიერთობაში, აი ამ იმპერატორთან ურთიერთობაში შეიძლება რაღაცა მნიშვნელობას აძლევდით იმას, რომ თქვენ ჩადოთ უფრო მეტი ვიდრე მიიღოთ და აი ამ ყველაფრის მასწავლებლის როგორც მინიმუმ კარმულ დამოკიდებულებაში გაჩვენებენ დღესდღეობით ამ იმპერატორთან, ეს იქნება კიდევ მეორე თქვენი მეუღლე, ვინმეს მეუღლე, თუ საერთოდ უფროსი, თქვენი ხელმძღვანელის კარტი, ასევე შეიძლება უბრალოდ ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ვერძის ნიშანს, ასევე შეიძლება ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი ეგოს მატარებელია და რაღაცნაირად მე ვარ და ყველაფერიო, ანუ ჩემი სურვილი და ჩემი სიტყვა ყველაზე უნდა მოქმედებდეს ისე, როგორც მე მინდა, უნდა ხდებოდესო. ესე იგი, ძალიან დიდი გულის ტკივილი გაქვთ ამ ურთიერთობაში და ეს გულის ტკივილი ტყუილა უბრალოდ არ ხდება, საერთოდ ჩიტის გადაფრენა არ ხდება დედამიწაზე არც ერთი მხრიდან, ყოველთვის უნდა იცოდეთ. უფალის და სამყაროს შემოქმედის ღმერთის ნების გარეშე, ასე ვიტყოდი, არც ერთი ძაფი და არც ერთი თმის ღერი არ ვარდება უფლის სურვილის გარეშე. ეს ყველაფერი რაღაცნაირად კარმული პერიოდი იყო თქვენთვის მასწავლებელი. აღდგება ურთიერთობა თუ არ აღდგება და მე-20 მაღალი არკანით ეს არის აღდგენის პერიოდი, ამასაც გეტყვით, ეს არის აღდგომის კარტი, სადაც მიცვალებულებით გებიან თავისი
როგორ ვაჩვენო, იმედი არ დაიბლოკება, თავისი აკლდამებიდან, თავისი სასახლეებიდან მიცვალებულები დგებიან, მკვდარი ურთიერთობის აღდგენის პროცესია, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მაღალ ძალებს ასე სურს აღდგენა სურს ურთიერთობის, აღდგენა სურს თქვენი სტატუსის, აღდგენა სურს თქვენი ემოციური ფონის, რაღაცის მასწავლებელი კარტია ყველა ვარიანტში და ეს არის ძალიან დიდი კარმული პერიოდი და კარმული კარტი, სადაც პარტნიორი ახლა 4-იან პენტაკლის რეჟიმშია, ჟმოტია, ძუნწია, ემოციურ ფონსაც არ აჩვენებს, რესურსს არდებს, რესურსი ეს არის თავის ყურადღება, დრო, ფინანსური მხარე ასევე. მაპატიეთ, თავისი არაფერს არდებს, მოკლედ, ძალიან ძუნწის როლში ამ ურთიერთობაში ახლა, მაგრამ ეს ურთიერთობა მას უნდა თუ არ უნდა, ეს არის მაღალი ძალებისგან მის სასწავლებლად ჭკუის, თქვენ სასწავლებლად ჭკუის, რაღაცა ორივე მხარისთვის სასწავლებელი პროცესია, როგორ უნდა აღდგეს თუ რა უნდა ისწავლოთ. მაპატიეთ, ესე იგი, ზარმა გამაწყვეტინა ურთიერთობაში 3000 ვაჩვენებენ, შესაძლებელია სასიყვარულო სამკუთხედზე იყოს საუბარი თქვენ ურთიერთობაში, საერთო გაშლაში არ არის გამორიცხული, ან ძალიან გადაკლული იყო თავის სამეგობრო წრეზე და გართობაზე და სმაჭამა დიდად შესარგზე და თქვენზე ნაკლებ ენერგიას და ემოციურ დროს დებდა ურთიერთობაში, მოდი ასე ვიტყოდი, ყველას საერთო გაშლაში გექნება თქვენი რაღაც პროცენტისთვის, თქვენ მისთვის ჟეზლის დედოფალი ხართ, ეს არის კვერთხების დედოფალი, ჩემო ჰეიტერებო, ქართულადაც შემიძლია გითხრათ, მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია სწრაფად გადმოვცე ინფორმაცია და ამიტომ მე უფრო უკეთესად გადმოვცემ ჟეზლის დედოფალს, ვისაც არ მოგწონთ და იღლებით ჩემი დაკონკრეტებებით შეგიძლიათ ასკროლოთ ნეგატივის გარეშე, მეგობრებო, იმიტომ რომ შეგახსენებთ, უაზროდ აქნეული წყევლა, უაზროდ აქნეული რაღაცა ენერგეტიკა, რომელსაც სხვას უსურვებთ, ცუც, ბუმერანგივით სამყარო დაგიბრუნებთ, ერთ მაგათ კი არა შეიძლება 10 მაგათაც, ამიტომ ფრთხილად იყავით იმ კარმასთან, რასაც სხვას უსურვებთ ყველას და მეც და სხვასაც კარგი კეთილი, რომ არს მაგათ კარგი მიიღოთ თქვენ ცხოვრებაში და ეს უსურვეთ ყველაფერი გულწრფელად. ეს პატარა ჩაჭრა იყო ჟეზლის დედოფალთან, ჟეზლებზე მიწერენ ხოლმე რომ ქართულად იქნებ ვილაპარაკო, როგორც გმომესურვება, ისე ვილაპარაკებ, რომ სწრაფად მივცე ჩემ გამომწერებს და იმ ადამიანებს ინფორმაცია, ვისთვისაც მნიშვნელოვანია არა გრამატიკული ინფორმაცია, არამედ სწორი ინფორმაცია. ასე რომ მისთვის ხართ ძალიან ცეცხლოვანი, შარმიანი, შეიძლება ცეცხლის სტექიას წარმოადგენდეთ, შეიძლება ბრძანდებით ვერძის, ლომის ან მშვილდოსნის ნიშანი, ქალბატონი, ან უბრალოდ შეიძლება ძალიან ცეცხლოვანი, ძალიან მშრომელი, ძალიან ენერგიის ჩამდები თქვენ სამუშაო პროცესში, მაგრამ ცოტა ეშმაკი, ზეშმაკობაც არ გაკლიათ შავი კატით, ეს არის თქვენი შარმის გამოვლინება თუ თქვენი სექსუალურობის წარმოჩინება, ჩაცმულობით, სტილისტიკით, მიხრამოხრით, ასე ვთქვათ, ყველანაირად, ეს არის ქალი, ვისაც ძალიან იზიდავს და უყვარს ეზოთერიკა, უყვარს მისტიური რაღაცები, უყვარს ფსიქოლოგია, ზემოქმედება, манипуლირება თავის პარტნიორზე, სექსუალურად, ენერგეტიკულად, თავისი ძალის და შარმის, ასე ვთქვათ, დემონსტრირება, მისთვის ხართ ესეთი მისტიური ქალი. ხანდახან შეიძლება იფიქროს კიდევაც, რომ ნეტარ რამე ხო ზემოქმედება ჩემზე ხვარ განახორციელა იმდენად მის ენერგიას მიჯაჭვული და ასე მოვყევარო, მაგრამ ეს ქალბატონი არის, რომელიც შეიძლება თავის თავზე პრაქტიკებს განახორციელებს, საერთო გაშლებს უყურებს, პირადი ტაროლოგი ყავს, ფსიქოლოგი ყავს პირადი, საკუთარი თავის ფასი იცის, შარმის ფასი იცის და ამ ყველაფერს ძალიან ლამაზად ლანგარზე აწოდებს საზოგადოებას და სოციუმს, ასე ვიტყოდი, მისთვის ძალიან სექსუალური ხართ, კიდევ ვიტყვით თქვენი ენერგეტიკით ტკბება და დნება, თქვენი სტილისტიკით, შარმით, ჩაცმულობით და ყველანაირ თქვენი ყველაფერი, ასე ვთქვათ, იზიდავს როგორც მაგნიტს. მისთვის ხართ ესეთი ქალი. კარგი გავიგოთ რა უნდა იცოდეთ ამ ადამიანთან მიმართებაში, ვინაიდან დრო გველევა, სამწუხაროდ ჩემთვის არც ერთი დრო საკმარისი არ არის ხოლმე, არც ეს 10 წუთიანი, რაც საშუალება მაქვს ამ გაშლით. პაშპინტაკლი, თასის მეფე და მე-21 მაღალი არკანი ამოდის სამყარო და კალოდის ძირში 6 პენტაკლი. უნდა იცოდეთ, რომ ეს ადამიანი თავის რესურსის და ენერგოცვლის აღდგენის პროცესს
კალოდის ძილში გამოჩენილის მხრივ მოგვიანებით, მაგრამ ჩადებს და აღადგენს ამ ენერგოცვლას, რაც მისგან არის. ეხლა ცოტა პატარა სროლში შეიძლება თქვენზე ასაკით პატარაა, სტატუსით პატარაა და ამას აჩვენებენ. ან უბრალოდ შეგრძნება აქ ამ ადამიანს, რომ თქვენ გაცილებით მეც სიმსახურებთ და მას ამის რესურსი ნაკლებად აქვს, რომ ჩადოს თქვენში, რაღაცნაირად გაგახაროთ და მოგთაფლოთ, მაგრამ თასის მეფის მხრივ გამოდის თავის თასით მოვა ეს ადამიანი და ერთი პერიოდი დასრულდება სრულიად